საქართველოს კანოე კაიაკის ახალგაზრდული ნაკრები პორტუგალიაში ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე იმყოფებოდა. ნაკრები 4 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი: გია გაბედავა, ნიკა ოდიშელიძე, მანანა პეტრიაშვილი და გიორგი ეკალაძე. გუნდმა ორკვირიანი მოსამზადებელი შეკრებაც პორტუგალიაში გაიარა. ევროპის ჩემპიონატის პირველ დღეს საქართველოს ნაკრების წევრმა მანანა პეტრიაშვილმა 500 მეტრზე შესარჩევი გაცურვა მესამე ადგილით დაასრულა და ფინალის საგზური მოიპოვა. ასევე წარმატებით იასპარეზა ნიკოლოს ოდიშელიძემ 500 მეტრზე და ნახევარ ფინალში გადავიდა. აღსანიშნავია, რომ წარმატებით იასპარეზა და ბრინჯაოს მედალი მოიპოვა ფოთელმა სპორტსმენმა გია გაბედავამ. მან 200 მეტრ დისტანციაზე იასპარეზა. როგორც ის ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ჩემპიონატი საკმაოდ დაძაბულად მიმდინარეობდა, თუმცა გამარჯვებაში და იმაში, რომ საქართველოში მედლით დაბრუნდებოდა, დარწმუნებული იყო. Gushin ce am obținut Portugalia, dar că la Ponte Moridan s-a dat dar de Europeș campionat de canoe sprint și o zasem trandu ca șuris. S-a dat smiru monatul eu, băci un sacatulos na grebna. Ușor, mi-e mire monatul eu, băci un metru distanția ze. S-a dat mori pe brinjea os medali. Rad talent s-a scarul în perioada ce am tut la să fiu un pernistuis. Și aici, prin dinarii 8, Dalian, dați abul vitare bașii, ძალიან ძლიერი სპორტსმენები იყვნენ ჩამოსული სხვადასხვა ქვეყნებიდან. რაც შეეხება უშუალოდ შედეგს, ეს შედეგი მოსალოდნელი იყო ჩვენი ნაკრებისგან, იმიტომ რომ მთელი წელიწადი დავდიოდით მომზადებას, სიცოცხლეს მომზადებოდით და ამ მედლის მოპოვების დროს უკვე დაჯერებულები ვიყავით იმას, რომ აი აქ ჩამოვდივართ და მედლის უნდა წავიდეთ. ესეთი შემართება ქონდა და შემართებით ჩავედით, ისე დასრულდა ყველაფერი დასიკეთო და სამომავალში გვაქვს ახლა თვის ბოლოს გერმანიაში ტარდება მსოფლიო ჩემპიონატი უფრო სასაკში, სადაც მივიღებ მონაწილეობას 500 მეტრ დისტანციაზე და მანდაც შევეცდებით მედლის მოპოვებას და ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა. მოგეხსენებათ, დავბრუნდით პორტუგალიიდან, სადაც ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი 18-ებსა და 23 წლებში. საქართველოს ნაკრები წარდგენილი იყო 4 სპორტსმენით. ამ 4 სპორტსმენიდან ერთ-ერთი იყო ჩვენი ფოთელი გია გაბედავა, რომელმაც 200 მეტრზე იასპარეზა საკმაოდ წარმატებით. ასეთ დაძაბულ ვითარებაში, ასე ვთქვათ, შესარჩევ გაცურვაში მეოთხე ადგილი დაიკავა, რამაც უკვე თითქმის მთელი საქართველო, ასე ვთქვათ, გაუცებული დატოვა, იმიტომ რომ გია გაბედავა ემზადებოდა ამ შეჯიბრისთვის, მედლისთვის და ეს მედალი ჩვენთვის არ იყო, ესე ვთქვათ, უცხო და გასაკვირი. ველოდით, რომ გია გაბედავას ეს მედალი უნდა გაეკეთებინა. რაც შეეხება სხვა სპორტსმენებს, იყვნენ გოგონა, მანანა პეტრიაშვილი, რომელმაც დიდასაკში, ესე ვთქვათ, მისთვის დიდასაკში 18 წლებში, თავად არის 16 წლის, ორი ფინალი მუშავა 500 მეტრზეც და 200 მეტრზეც. და იყო ასევე მცხეთელი ნიკოლოზ ოდიშელიძე, რომელმაც პირველად მიიღო ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობა და მანაც ფინალური გაცურვა იგონკავა 200-ეც და 500 მეტრ დისტანციაზეც. ასევე სამომავლო გეგმებზე მინდა გესაუბროთ. უახლოეს დღეებში გერმანიაში გამართება ქალაქ დუისბურგში მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც ასევე საქართველოს ნაკრები 4-5 სპორტსმენით იქნება წარდგენილი. ჩვენი ზაზა ნადირაძეც მიიღებს მონაწილეობას, ასევე მარიამ ქერტიკაშვილი და ბადრი ყაველაშვილი. ასევე სექტემბრის თვეში გვაქვს ოლიმპიური იმედები, სადაც პატარა ასაკის სპორტსმენებს მივაღებინებთ მონაწილეობას და მანდაც, რა თქმა უნდა, ველოდებით დიდ მედლებს და წარმატებულ დაბრუნებას ქალაქში და ქვეყანაში. როგორც საქართველოს კანოეს ნაკრების მწვრთნელმა მურმან მალანიამ აღნიშნა, უახლოეს დღეებში გია გაბედავა გერმანიაში გაემგზავრება, სადაც მსოფლიო ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას.